მოგესალმებით კიდევ ერთხელ გილოცავთ ნახევარფინალში მოხვედრას როგორც წინა შემთხვევაში ასევე ჩემი აზრით ჩვენი ხალხის გუნდები რომლებიც იმსახურებდნენ ამ ნახევარფინალის თამაშს გისურვებთ წარმატებებს შეგახსენებთ ჩვენი სადებატო რეზოლუცია გახლავთ ევროინტეგრაცია საფრთხეს უქმნის ეროვნულ ღირებულებებს თუ მიწურულს გუნდი დადარეს ხო გილოცავთ განშტოება დავიწყებ. მოგესალმებით ძვირფასო მსაჯებო, თაიმქიფერო, დამსწრეს საზოგადოებაო და ოპონენტი გუნდის წევრებო. მე გახლავართ მტკიცებითი გუნდის პირველი სპიკერი ლიზი ხუხია. და ჩვენი დღევანდელი სადებატო რეზოლუცია ევროპასთან ინტეგრაცია საფრთხეს უქმნის ეროვნულ ღირებულებებს. დეფინიცია ინტეგრაცია ნიშნავს ცალკეული ელემენტების გაერთიანებისა და კოორდინირების პროცესს. ამ კონკრეტულ შემთხვევაში გულისხმობს საქართველოს ევროპულ ოჯახთან დაახლოებასა და ამასთანავე ევროკავშირში გაწევრიანებას. კრიტერიუმი ქართველთა საყოველთაო კეთილდღეობა. ჩვენი პირველი არგუმენტი პირდაპირ ეხმიანება ჩვენს კრიტერიუმს და ეს არის საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებით საქართველოს სუვერენიტეტი იზღუდება. საშინაო საქმეებში ჩარევა საქართველოსთვის მიუღებელია. ევროკავშირში გაწევრიანებით საქართველოს მოუწევს თავის ნებას-სურვილიდან გადახვევა და სხვადასხვა პროექტებში მონაწილეობა, მაგალითად გლობალური დათბობის საწინააღმდეგო პროექტებში მონაწილეობა ან ქვანახშირის კვლევის პროექტებში, რაც დიდ თანხებთანაა დაკავშირებული, მაგალითად Environment and Climate Action გარემოსა და კლიმატის პროექტი, რომლის ბიუჯეტია 3.4 მილიარდი евро. მოგვიწევს ასევე დევნილების მიღება და მათი სოციალური უზრუნველყოფა, რაც ნამდვილად არ არის ჩვენი პრიორიტეტი და გვიზღუდავს დამოუკიდებლობას, რაც ამ ეტაპზე ნამდვილად არ არის საქართველოს პრიორიტეტი, კიდევ გავიმეორებ, თუ გავითვალისწინებთ ახლანდელ ფინანსურ ვითარებას. საქართველოს ევროკავშირში ახლა კი მოგახსენებთ ჩემს მეორე არგუმენტს. საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებით დგება უსაფრთხოების რისკის წინაშე. როცა საქართველოს ევროპის ნაწილი გახდება, შესაბამისად მასზე დიდი ყურადღება იქნება მიტანილი და ტერორისტებისთვის ხელსაყრელი სამიზნეც გახდება. მოგახსენებთ, რომ ევროკავშირი საკმაოდ პრესტიჟული გაერთიანებაა და სხვადასხვა ტერორისტული ორგანიზაციებისთვის ხელსაყრელი იქნება მის პარტნიორ ქვეყნებზე თავდასხმა. მოგახსენებთ, საქართველოს ერთ-ერთი უმთავრესი ღირებულება უსაფრთხოებაა და ამ ღირებულებას შეიძლება საფრთხე შეექმნას ევროპასთან ურთიერთობით, რაც სხვა ცუდ შედეგებთან ერთად მოსახლეობის უკმაყოფილებასაც გამოიწვევს. მაგალითად 2016 წლის 22 მარტს ბელგიის დედაქალაქ ბრიუსელში მოხდა ტერორისტული აქტი. სულ 2 აფეთქება იყო ქალაქის აეროპორტში, ხოლო 1 მეტეოსადგურზე. თავდასხმის შედეგად დაიღუპა 34 ადამიანი, 3 თვითმკვლელი ტერორისტის ჩათვლით და დაშავდა 300 ადამიანი. კიდევ 1 ბომბი ჩხრეკის დროს აეროპორტში იპოვნეს. თავდასხმაზე პასუხისმგებლობა ტერორისტულმა ორგანიზაცია ისლამურმა სახელმწიფომ აიღო. ასევე აღსანიშნავია, რომ ზოგადად საფრთხე ევროპის პარტნიორ ქვეყნებსაც ემუქრება, რომლებიც შენგენის ზონაშია. შესაბამისად იმის ალბათობა, რომ საქართველოს საფრთხე შეიძლება დაემუქროს შენგენის ზონაში შესვლით, ევროკავშირთან მეგობრობით და საერთოდ ევროპასთან ინტეგრაციით საკმაოდ დიდია. ამავდროულად აღსანიშნავია ისიც, რომ ირღვევა საქართველოს კიბერუსაფრთხოება, რადგან პრივატული ინფორმაციების საერთო ევროპულ სივრცეში გაცემა მოგვიწევს, ევროპული საინფორმაციო ღირებულებები კი ჰაკერული თავდასხმებისთვის გემრიელი ობიექტია, ასე ვთქვათ. ევროკავშირის ოფიციალური საიტის ინფორმაციით 2016 წლიდან დღემდე განხორციელდა 4000-ზე მეტი კიბერშეტევა. ჩვენი მესამე არგუმენტია დემოგრაფიული რეგრესი, რაც გამოიწვევს სხვადასხვა პრობლემას. საქართველოს მოსახლეობა მცირედ აღემატება 3 მილიონს და გვყავს 1.6 მილიონი ემიგრანტი და სხვა არალეგალები. ისინი აქამდეც აქტიურად გაედინებოდნენ და სრული უვიზო რეჟიმის ამოქმედების შემდეგ მათი რიცხვი უფრო გაიზრდება. საქართველოს ერთ-ერთი სულისჩამდგმელია ხალხი, ისინი ინახავენ ტრადიციებს, ენას, დამწერლობას. მათი კიდევ უფრო მრავალრიცხოვანი ემიგრირება ფატალურ შედეგს გამოიწვევს. ევროკავშირი კარგი ადგილია თავშესაფრის საძიებლად და ამის მაგალითია პოლონეთი, რომელიც ევროკავშირში გაწევრიანების შემდეგ გამოირჩევა მიგრაციის
დიდი უარყოფითი სალდოთი. მაგალითად, ირლანდიაში მეორე სალაპარაკო ენა უკვე პოლონურია. როგორც უკვე აღვნიშნეთ, ჩვენი სამივე არგუმენტი პირდაპირ ეხმიანება კრიტერიუმს, რომელიც იყო ქართველთა საყოველთაო კეთილდღეობა. კრიტერიუმს, რადგან ღირებულებების გარეშე კეთილდღეობა მოგეხსენებათ, რომ არავითარ შემთხვევაში არ მიიღწევა. ჩვენი პირველი არგუმენტი იყო, საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებით საქართველოს სუვერენიტეტი იზღუდება. ეს მართლაც ასეა და შესაბამისი მაგალითებიც მოვიყვანა, ხოლო მეორე არგუმენტი იყო, საქართველოს ევროპაში გაწევრიანებით დგება უსაფრთხოების რისკი და ამაზე ნათლად გესაუბრეთ, რომ ანუ კიბერუსაფრთხოებაც არ არის იქ ევროპაში დაცული და 2016 წლის სტატისტიკაც მოვიყვანათ, როდესაც დღემდე 4000-ზე მეტი კიბერშეტევაა. ხოლო ჩვენი მესამე არგუმენტი იყო დემოგრაფიული რეგრესი, რაზეც საკმაოდ ვისაუბრეთ, რომ თუ საქართველოდან ხალხი წავა, მაშინ ცუდი პირობების გამო, მაშინ ყველაფერი თუ საქართველოდან ადამიანები წავლენ, მაშინ ჩვენს ენას ძალიან დიდი საფრთხე შეექმნება. გმადლობთ ყურადღებისთვის და გზად ვარ ჯარდენი დაკითხვისთვის. და არ ვიცი მოგესალმებით. მის გუნდის უარყოფითი მხარის მესამე სპიკერი და შევეცდები დავკითხო ოპონენტი გუნდის პირველი სპიკერი. ესე იგი, პირველი შეკითხვა ესეთია, თქვენ ამბობთ, რომ სუვერენიტეტს დამკარგა აქვს? არა. და მაინტერესებს თქვენი აზრით, ახსენეთ, რომ გლობალურ პრობლემებში ჩართვა მოუწევს საქართველოს და ფიქრობთ თუ არა, რომ გლობალური პრობლემები საქართველოსაც ეხება? დიახ. და მაინტერესებს, რა არის თქვენი აზრით ტერორისტების მთავარი მიზანი? ტერორისტების მთავარი მიზანია, რომ საკმაოდ პრესტიჟული ადგილები, ქვეყნები ააფეთქონ. მაგალითად, ევროკავშირის ქვეყნები. ან დარწმუნებული ხართ, რომ ტერორიზმის საფრთხე არის საქართველოს? თუ ევროკავშირის ნაწილი და საერთოდ ევროპის ნაწილი გახდება, რა თქმა უნდა. მადლობთ. ეს არ მომწონს. კი, რა თქმა უნდა. მოგესალმებით, მე ვარ ყოფილი გუნდის პირველი სპიკერი დიადარჩია. ჩვენი დღევანდელი რეზოლუცია მდგომარეობს შემდეგში: ევროპასთან ინტეგრაცია საფრთხეს უქმნის ეროვნულ ღირებულებებს. ჩვენი დეფინიცია: ინტეგრაცია გულისხმობს სახელმწიფოთა გაერთიანების პროცესს პოლიტიკური თანამეგობრობის შექმნის მიზნით. ხოლო ჩვენი კრიტერიუმი ასეთია: ეროვნული იდენტობის დაცვა ევროპასთან ერთად. ჩვენი ოპონენტი გუნდის პირველმა სპიკერმა წარგვიგინა თავიანთი პოზიცია, არგუმენტირებული პოზიცია. მე კი შევეცდები, რომ გავაბათილო მათი მოსაზრებებით ჩვენი არგუმენტები. პირველი დასახელებული თემა იყო სუვერენიტეტი, ანუ თქვენ განაცხადეთ, რომ საქართველოს სუვერენიტეტს ექმნება პრობლემა ევროპასთან ინტეგრაციის გზით, თუმცა დაკითხვის შემდეგ ასევე განაცხადეთ, რომ საქართველოს სუვერენიტეტს არ დაკარგავდა, ეს ნამდვილად გასათვალისწინებელი ფაქტი იყო. ასევე იყო მაგალითი ნახსენები იმაზე, რომ ნებასურვილიდან გადახვევა
ნებასრულიდან გადახვევა მოხდებოდა და ასევე საშინაო საქმეებში ჩაერეოდა ევროპა საქართველოს საშინაო საქმეებში. ამის გასაბათირებლად შემიძლია მოვიყვანო ერთნაირსქესიანთა ქორწინების შესახებ მაგალითი. ანუ ევროკავშირის 28 ქვეყნიდან დაკანონებული არის მხოლოდ 9 ქვეყანაში ერთნაირსქესიანთა ქორწინება. დანარჩენისთვის კი ეს არის მათი არჩევანი. რაც შეეხება შემდეგს, თქვენ ახსენეთ, რომ გლობალური დათბობის საკითხში დახმარება დასჭირდება ევროპას საქართველოსი, თუმცა ის არ გაგითვალისწინებიათ, რომ გლობალურ დათბობასთან დაკავშირებით დახმარება საქართველოსაც სჭირდება და იგივე დახმარება ჩვენს ქვეყანაშიც შემოვა. და ასევე ახსენეთ ტერორიზმთან დაკავშირებული ფაქტები. ასევე ახსენეთ ბელგიის მაგალითი და მინდა ასევე წარვადგინო საფრანგეთის მაგალითი 2017 წელს საფრანგეთს სამჯერ დაესხნენ თავს ტერორისტები. ანუ ეს ხაზს უსვამს იმას, რომ საფრანგეთი და ბელგია არის პრესტიჟული ადგილები, როგორც თქვენ ასევე ახსენეთ და ჩვენ ეჭვი გვეპარება, რომ საქართველო არის იმდენად პრესტიჟული ადგილი, როგორც მაგალითად საფრანგეთია. შემდეგი იყო დემოგრაფიულ რეგრესთან დაკავშირებით და ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ თუ კი მოხდება საქართველოში ემიგრანტების, როგორც მოხდება ემიგრანტების რაოდენობის ცვლილება, ასევე მოხდება იმიგრანტების ცვლილება. ნუ ვფიქრობ გავაბათილე ჩემი ოპონენტი გუნდის არგუმენტები, ახლა კი მინდა ჩემი პოზიციის შესახებ გითხრათ 1-2 სიტყვა. დავიწყებ იმით, რომ ქართველი საზოგადო მოღვაწეები მე-19 და მე-20 საუკუნიდან აფასებდნენ და თვლიდნენ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ევროპული ღირებულებები საქართველოსთვის და ამის დასამტკიცებლად მოვიყვან ნიკო ნიკოლაძის ფრაზას უფრო სწორად, ევროპული წესის თვისება ის არის, რომ ყოველი თაობა განძად თვლის წინაპრებისგან გადმოცემულ საუნჯეს, ზე თვითონაც ბევრს ამატებს, ართავს და აშენებს, რაც აუცილებლად ვთვლი მე პირადად, რომ ჩვენ კრიტერიუმს უსვამს ხაზს, ანუ ეროვნული იდენტობის დაცვას ევროპასთან ერთად. ასევე მინდა გავამახვილო ყურადღება იმაზე, რომ ევროკავშირი მრავალფეროვან პრინციპებზე დაყრდნობით ხელს უწყობს კულტურულ განვითარებას წევრ სახელმწიფოებში. ამის დასადასტურებლად მოვიყვან ლისაბონის ხელშეკრულების მაგალითს. ლისაბონის ხელშეკრულებიდან ერთ ფრაგმენტს მოვიტან. ესე იგი, ევროკავშირი პატივს სცემს თავის კულტურულ და ლინგვისტურ მრავალფეროვნებას და ყველაფერს გააკეთებს ევროპული კულტურული მემკვიდრეობის შესანარჩუნებლად. ესე იგი, ხაზს უსვამ კულტურულ და ლინგვისტურ მრავალფეროვნებას. ჩვენი ოპონენტი გუნდის წევრმა ასევე ახსენა ენასთან დაკავშირებული საფრთხეები, რაც ასე მგონია ბათილდება ჩვენი არგუმენტით. შემდეგი ჩვენი მეორე არგუმენტი არის ის, რომ DCFTA საშუალებას გვაძლევს ჩვენი კულტურის ამსახველი პროდუქცია გავიტანოთ ევროპულ ბაზარზე. მოგეხსენებათ თუ რამდენად საჭირო და მნიშვნელოვანია რამდენად მნიშვნელოვანი ღირებულებაა საქართველოსთვის ეკონომიკა და თუ რამდენად შეგვიძლია ამ მხრივ ასე ვთქვათ მოვიპოვოთ პრიორიტეტი. წარმოგიდგენთ რამოდენიმე სტატისტიკურ მონაცემს. ესე იგი, პირველი არის ის, რომ ევროკავშირის ქვეყნების წილის საქართველოს მთლიანი ექსპორტში 2012 წელს იყო 15%, 2014 წელს უკვე იყო 22%, ხოლო 2015 წელს გაიზარდა 29%-მდე, რაც აშკარად გვიმტკიცებს იმას, რომ მიმდინარეობს აშკარა პროგრესი. ასევე ევროპული ვაჭრობა საქართველოს სავაჭრო ბრუნვის 32% შეადგენს, რაც ნამდვილად აღსანიშნავია. შემდეგი რაც მინდა გითხრათ არის ის, რომ 2015 წელს პროდუქციის ექსპორტმა შემოიტანა საქართველოში 646 მილიონი აშშ დოლარი. ასევე აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ საქართველოსგან გადის ძალიან ბევრი აპრობირებული პროდუქტი, როგორიცაა კივი, თხილი, ლურჯი, მოსვი და ასე შემდეგ, რომელზეც ჩვენი გუნდის წევრი შემდეგ ისაუბრებს. და ასევე აღსანიშნავია ისიც, რომ ევროკავშირთან შეთანხმების შემდეგ საქართველოს ექნება იმის საშუალება, რომ გაიტანოს ევროპულ ბაზარზე 9600 ახალი პროდუქტი. ესე იგი, რომ შევაჯამოთ ყველაფერი, ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ევროპული ღირებულებები ჩვენთვის, მოვიყვანეთ ოპონენტი გუნდის არგუმენტები და შეძლებისდაგვარად გავაბათილეთ. ასევე ვფიქრობ, რომ ჩვენი არგუმენტები აშკარად ეთანხმებოდა ჩვენს კრიტერიუმს ეროვნული იდენტობის დაცვას ევროპასთან ერთად. ასევე წარვადგინეთ იმის მაგალითი, რომ ძველი დროის ქართველების აფასებდნენ იმას, თუ რამდენად ძვირფასია ევროპა ჩვენთვის და მოვიყვანეთ ნიკო ნიკოლაძის მაგალითი, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი საზოგადო მოღვაწე იყო. ასევე მოვიყვანეთ ლისაბონის ხელშეკრულება, რაც ამტკიცებს იმას, რომ ევროპისთვისაც ძალიან ძვირფასია ყოველი ქვეყნის ინდივიდუალიზმი და მოვიყვანეთ DCFTA-ის ხელშეკრულების მაგალითი.
და გავუსვით ხაზი იმას, რომ საქართველოს ეკონომიკაც ძალიან დაწინაურდება ევროპასთან ინტეგრაციის შემდეგ. მე ვიყავი უარყოფილი გუნდის პირველი სპიკერი. მადლობთ ყურადღებისთვის. მოგესალმებით, მე ვარ მოსწავლეს სპიკერი არჩილკახიძე და შევეცდები ჯვარიდან დავკითხო უარყოფილი გუნდის პირველი სპიკერი დიადარჩია. მოკლედ, პირველი კითხვა უკავშირდება დეფინიციაში გვეთანხმებით? თქვენ გეთანხმებით თუ არა? კი. კრიტერიუმში გვეთანხმებით? კი. რატო შემოიტანთ თქვენი დეფინიცია და კრიტერიუმში? რადგან გაგვემართლებინა ჩვენი ექნება თუ არა პრობლემა, ანუ თქვენ აქცენტ ექნება პრობლემაო და დავკარგავთ, ანუ სტუდენტებს ქვეყანაში ექნება პრობლემაო დავკარგავთ თუ თქვენ არ გიქვთ სადგეიგონეთ. თქვენი გუნდის პირველმა სპიკერმა განაცხადა. ჩემი გუნდის დაკარგა. კაი, გასაგები არის თუ არა იძულებითი ჩვენ მიერ ჩამოთვლილი პროექტებში მონაწილეობა? ფიქრობ არა. და რა შეგიძლია თქვათ მიგრანტების მიღებასთან დაკავშირებით? იძულებითია ევროკავშირის წევრი ქვეყნებისთვის? კი. აი. მინდა მაინტერესებს რატო ნაკლებად საინტერესო საქართველოს ვიდრე საფრანგეთი? ტერიტორია? რაოდენობრივი თუ ტერიტორია მოსახლეობა. ტერიტორია და მოსახლეობა. და მხოლოდ საფრანგეთში ხდება ტერაქტები? არა. საფრანგეთი, დიდი ბრიტანეთი, ესპანეთი? კი. ჩვენ ტერიტორიების მსგავსება იგრძნობა მათში მოსახლეობაში და ტერიტორიების რაოდენობა, ანუ მოკლედ ფართობი და მოსახლეობის მსგავსია. თქვენ ისიც ამის შესახებ ზუსტი მონაცემები გაქვთ ნორვეგიის მოსახლეობის? საიდან ასკვნით, რომ საქართველოს გააჩნია ეკონომიკური ღირებულება? ანუ ერთ-ერთი მთავარი ღირებულებაა ეკონომიკური ღირებულება. საიდან ასკვნით ამას? რა თქმა უნდა, ყოველი ქვეყნისთვის ეკონომიკა გაგებია და რის გამო პროგრესირებთ? თქვენ ახსენეთ, რომ პროგრესირებთო ბოლო წლებშიო და სტატისტიკა მოიყავით არასდროს რის გამო პროგრესირებთ? შეგიძლიათ ზუსტად იმის გამო, რომ ევროპისგან მივიღწვით. კარგი, და აქამდე რა შეგვიძლია რომ ევროპისკენ წარმართული ხართ? ნელ-ნელა ვითარდები, ზუსტად განვითარების დაბალი დონე. არაფერს ანიშნავს? რა თქმა უნდა. კარგი, და ერთი კითხვა კიდევ კიევთან, მოცვთან და სხვა რაღაცაებთან, ანუ თქვენი აზრით ეს ქართული ენდემური პროდუქტებია? კი. ქართული ენდემური პროდუქტებია? კარგი, და ჩვენი ღირებულებებია კივი, მოცვი და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა. ჩვენს იდენტიფიცირებას რა თქმა უნდა, კი. ნიკოლ სიტყვა შეგიძლია გამეოროთ? ესე იგი, ევროპული წესის თვისება ისაა, რომ ყოველი თაობა განძაცვლის წინაპრებისაგან გადმოცემულ საუნჯეს ზედ თვითონაც ბევრს ამატებს, ართავს და აშენებს. აი, და შეგიძლიათ მეორე კონტრარგუმენტის თეზისი გამეოროთ, ვერ გავიგე. DCFT-ის შესახებ? მეორე კონტრარგუმენტი გქონდათ მოყვანილი და თეზისი რა იყო? მეორე კონტრარგუმენტის თეზისი კი. DCFT-ის საშუალებას გვაძლევს ჩვენი კულტურის ამსახველი პროდუქცია გავიტანოთ ევროპულ ბაზარზე. მესამე გავათილების თეზისი თუ შეგიძლიათ, მესამე ჩვენი არგუმენტის გავათილება. ვერ გაგიმეორებთ. კარგი, არა, ხოდა ხალხად იყო. შეგიძლიათ ევროკავშირის დევიზი მითხრათ? ერთიანობა მრავალფეროვნებაში. საქართველოს დევიზი შეგიძლიათ მითხრათ? არა. ძალა ერთობაშია და თქვენი აზრით საქართველოს ერთობაში რას გულისხმობს? ანუ ჩვენ მრავალეთნიკური ერი ვართ? კი, რა თქმა უნდა. ანუ მრავალფეროვნები ვართ. რა თქმა უნდა. ანუ ჩვენი დევიზები ერთმანეთს ემთხვევა ევროკავშირს და საქართველოს. რა თქმა უნდა. აი. და სულ ეს იყო, მადლობთ. ეს არის გოგოცოდი თქვენი. განვითარების სტრატეგია მაგ არა ეროვნული ღირებულება. მithumetis არც მოწვია რა. მიგენ ჩამთა. დავიწყო. მოგესალმებით, მე გახლავართ მტკიცებითი გუნდის მეორე სპიკერი გიორგი ხალვაში და მოგესალმებით თავიდან ძვირფასო მსაჯებო, ძვირფასო ტაიმკიპერო, ძვირფასო საზოგადოება და რა თქმა უნდა ოპონენტი გუნდის წევრებო და მოდი დავიწყოთ. დავიწყებებით რომ დაეთანხმდეთ ჩვენს დეფინიციასა და კრიტერიუმს ოპონენტი გუნდის წევრები და მოდი აღარ გავიმეორებ და დავიწყებ ჩემი პირველი არგუმენტით. ჩემი პირველი არგუმენტი იყო რომ საქართველოს ექნება პრობლემა, რომ ის მას იძულებით მოუწევს ჩართვა პროექტებში, რომელიც ეხება გლობალურ დათბობას, სხვადასხვა ნახშირისა და ასეთი მოპოვების პროექტებში მონაწილეობის მიღება, რაც არ არის ნამდვილად სახარბიელო ისეთი ქვეყნისთვის, როგორც არის საქართველო. და ეს ყველაფერი გააბათილეს იმით, რომ საქართველოსაც ეხება გლობალური დათბობა, მაგრამ მოდით გეტყვით, რომ ვენეციისგან განსხვავებით, რომელიც თითქმის ნელ-ნელა ფეხქვეშ ედგმება წყალი, ფოთში, რომელიც ყველაზე დაბალი ადგილია საქართველოში, უკანასკნელ 40 წელიწადში მხოლოდ 3 მილიმეტრით აზია ზღვის დონე. ანუ ეს ამბობს კიდევ იმას, რომ ეს ზღვის დონე კიდევ 100 წელიწადში მაქსიმუმ შეიძლება 1.5 მეტრით გაიზარდოს, რომელიც სანაპირო
ბრძოლს ნაკლებად ეხება. შემდგომ გავაგრძელებ იმით, რომ კი ნამდვილად შეიძლება რაღაცნაირად და რაღაც მხრივ ჩაითვალოს თქვენი არგუმენტის გაბათილებად, მაგრამ ვერ გააბათილეთ ჩვენი არგუმენტი, იმიტომ რომ ვიტყვი, რომ გლობალური დათბობა არის ისეთი საკითხი, რომელიც ეხება ყველა ქვეყანას, თუმცა არის ქვეყნები, რომელსაც უფრო ყურადღების მისაქცევი პრობლემები აქვს. თქვენი მეორე შეეცადეთ ასევე ჩვენი მეორე არგუმენტის გაბათილება და თქვით, რომ საერთოდ გავავსვა მხარს, რომ ჩვენს კიბერუსაფრთხოებას საერთოდ არ შეეხეთ და ანუ ყურადღება გავამახვილეთ იმაზე, რომ საქართველო არ არის საინტერესო ქვეყანა, რომელიც მდებარეობს აზიისა და ევროპის საზღვარზე, ქვეყანა, რომელიც 2008 წელს ომი მოხდა იმოდენა, რომ ევროკავშირი და გაერო ორივე იყო ჩამული იმისათვის, რომ რაღაცნაირად თითქოს და დახმარებოდა საქართველოს, რომელსაც 550-მდე ენდემია აქვს და კიდევ თან ამით თქვენ კრიტერიუმზე, რომელიც მაინც ეთანხმებით და შემოგვაქვთ ახალი კრიტერიუმი, რომ ისა რა ქვია, ეროვნული იდენტობის დაცვა უნდა მოხდეს ევროპასთან ერთად და მოყავს და სტატისტიკაში ჩანს და კიდევ ამბობთ, რომ საქართველო არ არის საინტერესო ქვეყანა. საქართველო არის, უკვე გითხარით, რატო არის საქართველო საინტერესო ქვეყანა და გვეუბნებით, რომ მხოლოდ საფრანგეთი, ბელგია არის საინტერესო ქვეყნები, რადგან იქ თითქოს და ყველაფერი და როგორც მოგეხსენებათ საქართველოში მოგეხსენებათ, იქაც მოხდა ტერაქტები და არის სპეციალური ვებგვერდი 2014 წლიდან დღემდე რამდენი ტერორისტული აქტი მოხდა. იქა და გეტყვით, რომ 2014 წელს მოხდა 2 ტერორისტული აქტი და დაჩავდა 4 ადამიანი, 2015 წელს მოხდა 17 ტერორისტული აქტი და დაშავდა 160-მდე ადამიანი და კიდევ დაშავდა არა, დაიღუპა უკაცრავად დაიღუპა 160-მდე ადამიანი და 2017 წელს მოხდა იგივე რაოდენობის ტერაქტი, თუმცა არ არის ცნობილი რამდენი დაზარალდა, მაგრამ დაიღუპა 180-მდე ადამიანი. ეს შეგიძლიათ სპეციალურ ვებგვერდზე, რომელიც არის ვიკიპედიის თავდასხმებისა და ტერორისტული აქტების ვებგვერდი, იქ ის სპეციალურ რომელსაც ევროკავშირი განსჯის, იქ მოიძიოთ ეს ყველაფერი. თქვენ ამავდროულად მესამე ჩვენი არგუმენტი გააბათილეთ მხოლოდ ეზიცით, რომ როგორც იმიგრანტები მიდის, ემიგრანტები მოდისო და თვითონვე ახსენებთ ნიკო ნიკოლაძის სიტყვებს, რომ თაობათა ცვლა, ანუ ერთი თაობა უტოვებს მეორეს თავის განძეულს და მეორე ახალი თაობა ამატებს თავის განძს და ეს განძი მიდის და ანუ ემატება ერთმანეთს ზემოდან. ეძლევა და მოდით გეტყვით, რომ ამ 1.6 მილიონიან, რომელიც საქართველოსთან წასულია, 18-დან 55 წლამდე არის უმეტესობა წასული, რაც საქართველოს მთავარ გენოფონდს წარმოადგენს და თუ არ გვაქვს მეორე თაობა მესამედან პირველ თაობაზე, თქვენ თვითონ ხვდებით, რომ რამდენი რთული შეიძლება იყოს ამ განზეულობების გადაცემა. ანუ, როდესაც მე ალბათ ხვდებით ერთი, იმიტომ რომ 65 წლის და 60 წლის ადამიანი, რომელსაც უკვე თავისი განზეულობა თქვენი ვთქვით, გადასცა მეორე თაობამ ვერ მოასწრო განზეულობის გადასცა პირველ თაობაზე და ასე უნდა ვიხტუნოთ ერთმანეთში და მგონი და ხასუს მგონი კი არა დარწმუნებული ვარ, რომ ეს თქვენი სისუსტეა და თქვენი პრობლემაა. ასევე შემოყავთ მაგალითი DCFTA-ზე და ვეუბნებით, რომ ეს არის ეკონომიკა, გვეუბნებით, რომ კივი, გვეუბნებით, რომ მოცვი არის საქართველოს ენდემი და თურმე, როდესაც დაინახავს ვიღაცა ევროკავშირის რომელიმე ქვეყანაში კივის იტყვის, რომ ვა, ეს ქართული კივია და მოდი ქართულ კივიზე მივიდეთ და ვჭამოთ და ამით ასაბუთებთ ამას რეალურად გეტყვით, რომ კივი არ არის საქართველოს ენდემი, ეს ფაქტობრივი შეცდომა იყო. შემდეგ იმასაც ვიტყვი, რომ საქართველოს ენდემური ჯიშების რო შევეშვათ, თქვენ გვეუბნებით, რომ თაობათა ცვლილება ხდება და DCFTA გვეხმარება იმაში, რომ შევინარჩუნოთ ჩვენი ეროვნული ღირებულებაო, რომელიც არის ეკონომიკა და იდენტობაში გვეხმარება და მოდი გეტყვით, რომ ეროვნულ ღირებულებებში არსებობს ეროვნული ღირებულებები, რომელიც საგარეო საქმეთა სამინისტრომ ეროვნული საფრთხეების კონვენციის ქვეპუნქტის მიხედვით არსებობს საქართველოს ღირებულებები, რომლებიც არის სუვერენიტეტი, თავისუფლება, დემოკრატია, უსაფრთხოება, მშვიდობა, მაგრამ ეს ეკონომიკა, რომელთან არის პირდაპირ კავშირი და რამდენად გეტყვით პირდაპირ რომ ამერიკის შეერთებული შტატები შეიძლება მუშაობთ ერთ-ერთი ყველაზე მზადი და ყველაზე ძლიერი ქვეყანა იყოს, მაგრამ რამდენად უსაფრთხოა, მოდი ამაზე კონტინენტ იმსჯელეთ და ხაზს გავუსვამ კიდევ ერთხელ, რომ კიბერუსაფრთხოება თუ ვერ შეძელით ჩვენი კიბერუსაფრთხოების დაშლა და მე კიდევ დარწმუნებული ვარ, რომ შევძელით თქვენი ორივე კონტრარგუმენტის დაშლა და ჩემი არგუმენტების ადგენა. დიდი მადლობა მასვენისათვის, მე გახლავართ გიორგი ხალვაში და მზად ვართ დარადინი დაკითხვისთვის. Yogi, estan tabat. Კიდევ მოგესალმებით, მე ვარ კონფლიქტის პირველი სპიკერი აერთიანებდა და შევეცდები დავიკითხო პოპერის მეორე სპიკერი. ესე იგი, პირველი რაც მინდა შემოიტანეთ ემიგრანტების შესახებ ინფორმაცია და შემდეგ გვეახსენეთ ემიგრანტების რაოდენობა და ემიგრანტების მონაცემები და დიახ, ვახსენეთ. მაინტერესებს, ესე იგი, ხომ არ ვით შემთხვევით, რომ ისინი ამათი რაოდენობა გააბალანსებს და ამ დემოგრაფიული რიცხვის პრობლემა უკვე აღარ არის თუ ეგრე მით უმეტეს, როდესაც სხვა ეროვნების ხალხი შემოდის და იდენტობა ირღვევა, თქვენივე კრიტერიუმი. მადლობა. პირველ რამ მაინტერესებს ეთნიკურად მრავალფეროვანი სახელმწიფო და მგონი ეგრეთ შევხვდით, ამაზე აქ კითხვა აქვს. უკაცრავად? ეთნიკურად მრავალფეროვანი სახელმწიფო. შევხვდით არა? კი, ვარ. შევთანხმდით არა? ვართ თუ არა? ეთნიკურად მრავალფეროვანი ვართ. ვართ, გასაგებია.
და ანუ ხომ არ ფიქრობთ, რომ ჩვენს კულტურას საფრთხე არ შეექმნება ზუსტად ამის გამო, რომ ეთნიკისტიკური მრავალფეროვნება ყოველთვის დაისახება ჩვენს ქვეყანაში. იტო არა. გასწავლეთ შეგიძლიათ გაიმართ კითხვა? ანუ ახსენებთ, რომ საქართველო არის ეთნიკურად მრავალფეროვანი ქვეყანა. დარწმუნებული ხართ, რომ ჩვენს კულტურას არ შეექმნება პრობლემები ზუსტად მაგის გამო? არა. არა. დარწმუნებული ვარ, რომ არ შეექმნება. დარწმუნებული არ ვარ, არა. დარწმუნებული რომ არ შეექმნება. ასაგებია. და ასევე ახსენეთ, რომ ჩვენი ქვეყანა საინტერესო არის, თუმცა არ აღნიშნავთ ის, რომ ჩვენ ვახსენეთ ის, რომ საინტერესო ქვეყანა ვართ ტერორისტებისთვის. მეთანხმებით თუ არა? უკაცრავად. ანუ ჩვენ ვახსენეთ, რომ სულაც კარგად ჩამოვაყალიბეთ კითხვა, იმიტომ რომ ბევრი ქვეპუნქტი აქვს. ესე იგი საინტერესო ქვეყანა ვართ ტერორისტებისთვის, თორემ მე აღნიშნე, გაიგონებთ თუ არა, მეთანხმებით თუ არა? გეთანხმებით თუ არა თუ გავიგონებთ თუ არა? მეთანხმებით თუ არა? რა თქმა უნდა გეთანხმებით. მადლობა. და კიდევ მაინტერესებს რამდენად სამდოწყაროდ მიიჩნევთ ვიკიპედიას? ძალიან სანდამივიყაროთ მივიშენ, როდესაც ევროკავშირი ადასტურებს ამას. მადლობთ. მოგესალმებით პატივცემულობ საჯებო, დამსწრე საზოგადოება და ოპონენტი გუნდის წარმომადგენლებო. მე ვარ უარმყოფელი გუნდის მეორე სპიკერი ანა ციrdava და შევეცდები გავაბათილო მეორე მტკიცებითი გუნდის მიერ წამოყენებული არგუმენტები და ასევე ჩვენი პირველი სპიკერის არგუმენტები გავამყარო. პირველ რიგში გავიმეორებ რეზოლუციას, ეს არის ევროპასთან ინტეგრაცია საფრთხეს უქმნის ეროვნულ ღირებულებებს, დეფინიცია სახელმწიფო და გაერთიანების პროცესი პოლიტიკურ თანამეგობრობის შექმნის მიზნით და კრიტერიუმი ეროვნული იდენტობის დაცვა ევროპასთან ერთად. პირველ რიგში მინდა ვისაუბრო სუვერენიტეტის შესახებ, მათ თქვეს, რომ ევროკავშირთან ინტეგრაციის შემდეგ ჩვენ სუვერენიტეტს საფრთხე ემუქრება. მინდა გითხრათ, ჯერ გამოუყო საგარეო და საშინაო გადაწყვეტილებები. საშინაო გადაწყვეტილებებში ევროკავშირი არ ერევა და ქვეყანა დამოუკიდებლად იღებს ამ გადაწყვეტილებას. რაც შეეხება საგარეო გადაწყვეტილებას, ანუ საერთო გადაწყვეტილებას, რომელიც ყველა სახელმწიფომ ერთად უნდა მიიღოს, ეს ხდება ხმათა უმრავლესობით და საქართველოსაც ისეთივე დონის ხმა აქვს, როგორც სხვა დიდ სახელმწიფოებს. ასევე თუ საქართველო არ ეთანხმება რომელიმე გადაწყვეტილებას და არ უნდა ამ გადაწყვეტილების მიღება, საჭიროა მხოლოდ 4 სახელმწიფოს შეკრება, რომელიც უარყოფს ამ გადაწყვეტილებას და ეს გადაწყვეტილება იქნება ბლოკირებული და ევროკავშირი ამ გადაწყვეტილებას არ მიიღებს. ასევე მინდა ვისაუბრო ტერორიზმის შესახებ. ჩვენ ვახსენეთ, რომ საქართველო არ იქნება საინტერესო ტერორისტებისთვის და რატომ? იმიტომ რომ ტერორისტები ორიენტირებულები არიან მაქსიმალური ზარალის მიყენებაზე. შესაბამისად, რო დავფიქრეთ, ევროკავშირს სად უფრო მეტ ზარალს მიაყენებენ ისეთ დიდ სახელმწიფოებში, როგორიც არის გერმანია, საფრანგეთი და სხვა, თუ ისეთ მცირე სახელმწიფოში, როგორიც არის საქართველო. ასევე მინდა ვისაუბრო დემოგრაფიულ მაჩვენებელზე. თქვენ ჯერ ისაუბრებთ ემიგრანტების გადინებაზე, შემდეგ ასევე თქვენ შემოიტანეთ იმიგრანტებიც. შესაბამისად, ემიგრანტები და იმიგრანტები დააბალანსებენ ერთმანეთს და სალდო იქნება დადებითი. ასევე მინდა ვახსენო, რომ საქართველოდან გასული ემიგრანტების მიერ გადმორიცხული თანხა 2014-2017 წლებში შეადგინა 410 მილიონი ლარი, რაც ჩვენს წისქულზე და ჩვენს ეკონომიკაზე ასხამს წყალს. ასევე თქვენვე ახსენეთ, რომ ეთნიკური მრავალფეროვნებით გამოვირჩევით, შესაბამისად ჩვენს კულტურას საფრთხე არ ექმნება, იმიტომ რომ წლების განმავლობაში ჩვენთან ერთად ცხოვრობდნენ სომხები, აზერბაიჯანელები, რუსები, უკრაინელები და ჩვენმა კულტურამ დღემდე უცვლელად მოაღწია და საფრთხე არ შექმნია. ასევე მინდა ვისაუბრო ენის მინდა ვახსენო, რომ ევროკავშირს აქვს 24 სახელმწიფო ენა. შესაბამისად, ყველა ფორმალური გადაწყვეტილება და ყველა შეკრება ითარგმნება ამ 24-ვე ენაზე. რაც იმას ნიშნავს, რომ ამ ენებს პატივს სცემს ევროკავშირი. ასევე მინდა განვიხილო ევროკავშირის დევიზი და საქართველოს დევიზი. თქვენ ახსენეთ, რომ ევროკავშირის დევიზი მართლაც არის რომ ერთიანობა მრავალფეროვნებაშია და საქართველოსი იყო რომ ძალა ერთობაშია. ეს ორი დევიზი შესაბამისად ძალიან ეხმატკბილება ერთმანეთს და ერთი მიმართულებით მიდის. ასევე მინდა ვახსენო DCFTA, ღრმა და ყოვლისმომცველი სავაჭრო ასოციაცია, რომელიც ჩვენ საშუალებას გვაძლევს, რომ ჩვენი იდენტობის დამადასტურებელი პროდუქტები გავიტანოთ ბაზარზე. ჩვენმა გუნდის პირველმა სპიკერმა მხოლოდ რამოდენიმე ჩამოთვალა და მე მინდა ეს ჩამონათვალი გავაგრძელო. ეს არის ღვინო, მინერალური წყლები, ჩირეულობა, ნიორი და სხვა პროდუქტები, რომლის გატანაც ჩვენ შეგვიძლია და ასევე უნდა აღვნიშნო, რომ ამ პროდუქტების გატანის შემდეგ ჩვენმა ფერმერებმა 20%-ით მეტი სარგებელი მიიღეს, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენი ეკონომიკა იზრდება. ასევე
ხო, ასევე მინდა დაუბრუნდე კვლავ ემიგრანტების თემას და დავამატო ერთი საკითხი, რომ ის 280 მილიონი ლარი, რომელიც ვახსენე, რომ გადმოირიცხა საქართველოში 24.2%-ით მეტია 2016 წლის მონაცემებზე, რაც იმას ნიშნავს, რომ ყოველწლიურად იზრდება ემიგრანტების მიერ გადმორიცხული თანხა და ეს კიდევ ერთხელ ასხამს ჩვენს ეკონომიკაზე წყალს და ხო, კიდევ ერთი ევროკავშირის 2014-2017 წლის მონაცემებით 410 მილიონ ლარს რიცხავს იმისათვის, რომ ჩვენ დაგვეხმაროს და ეს თანხა პირდაპირ იხარჯება ისეთ საკითხებზე, როგორიც არის სოფლის მეურნეობა, ანუ ევროკავშირი ხელს გვიწყობს, რომ ეს ჩვენი პროდუქტები განვავითაროთ და უფრო მარტივად შეძლოთ იმ კრიტერიუმების დაკმაყოფილება, რომელსაც ევროკავშირი გვიყვანებს. საბოლოო ჯამში რომ შევაჯამოთ, ჩვენი არგუმენტები ევროკავშირის დევისთან დაკავშირებით პირდაპირ ეხმიანება კრიტერიუმს, რომ ეროვნული იდენტობის დაცვას, ასევე DCFTA-ის მაგალითით ხელს უწყობს ჩვენი ეროვნული იდენტობის დამადასტურებელი პროდუქტის ევროკავშირზე გატანას და პოპულარიზაციას, ეს ჩვენს კრიტერიუმს ეხმიანება და სუვერენიტეტიც და დემოგრაფიული მაჩვენებელიც და ენის მაგალითიც ასევე ეხმიანება ჩვენს კრიტერიუმს. მე დავასრულე, მადლობთ ყურადღებისთვის. რეზოლუციაში რა თქმა უნდა, საერთო რეზოლუცია გვაქვს. შეიძლება თუ არა ვეტო დაედოს გადაწყვეტილებას ევროკავშირში. დიახ, შეიძლება ბლოკირებული იქნეს, მხოლოდ 4 სახელმწიფოს თანხმობა საჭირო. მადლობა. არ გვაქვს თუ არა იმიგრანტები ქართულ ეთნოს? არ არღავს, იმიტომ რომ მოდით განვაცხოვრობდნენ ჩვენთან ერთად და კულტურას არაფერი არ დამუქრებია. რომელი მაგალითი გაქვთ დადებითი სალდოს ემიგრაციის? ამ შემთხვევაში არ მაქვს, მაგრამ ძალიან მარტივად შეგვიძლია გამოვთვალოთ ემიგრანტების და იმიგრანტების რაოდენობა, გამოვაკლებთ ერთმანეთს და მივიღებთ სალდოს. რა ჩერდით როცა თქვა? არ ღვევენ თუ არა სხვა ეთნოსის წარმომადგენლები ეროვნულ იდენტობას? არ არღვევენ, იმიტომ რომ ყოველთვის ცხოვრობდნენ ჩვენი ეროვნული იდენტობა შევინარჩუნეთ. გამი ქართული მაღალი ხარისხის ფილტვი. თუ შეგვიძლია? 1 გრამი. ამაზე არ მაქვს ინფორმაცია. არ მაქვს ინფორმაცია. რამდენი ფერმერი ყავს საქართველოს? კონკრეტული რიცხვის დასახელება არ შემიძლია. ზაღის 1 გრამი არ ვიცი. კარგი. ირღვევა თუ არა მრავალეროვანი ქვეყნების იდენტობა? ბატონო? ირღვევა თუ არა მრავალეროვანი ქვეყნების იდენტობა? არ ირღვევა. ირღვევა თუ არა ირლანდიის იდენტობა? შეგიძლიათ მითხრა მომიყვეთ ირლანდიის შესახებ და გიპასუხებთ. არა, უკვე მოვიყვებით ჩვენ და ხო და გამიმეორეთ. არ კარგი. მოგესალმებით, ძვირფასო მსაჯებო, თაიმკიპერო, ოპონენტი გუნდის წევრებო, დამწყე საზოგადოებაო. მე ვარ არჩილ კახიძე, მტკიცებითი გუნდის მესამე სპიკერი და შევეცდები ჩვენი ძალიან საინტერესო თამაში შევაჯამო. ჩვენი სადებატო რეზოლუცია გახდათ ევროპასთან ინტეგრაცია საფრთხეს უქმნის ეროვნულ ღირებულებებს, კრიტერიუმი გახდათ ქართველთა საყოველთაო კეთილდღეობა, ხოლო დეფინიცია ჩვენმა გუნდმა წარმოადგინა ინტეგრაციასთან დაკავშირებით, რომელსაც ორივე გუნდი ეთანხმება. მივყვები ახლა ჩვენს დადებით მტკიცებით кейს. პირველი არგუმენტი ეხებოდა ქვეყნის სუვერენიტეტს. და აქ ჩვენ მთავარი არგუმენტი იყო ის, რომ ევროკავშირის გაწევრიანებით, რადგან გვინდა ევროკავშირის გაწევრიანება, მოგვიწევს იძულებით მივიღოთ მონაწილეობა სხვადასხვა პროექტებში. და ეს პროექტები შეიძლება არ იყოს იმდენად პრიორიტეტული ამ დროისთვის ჩვენი ქვეყნისთვის, იმის მიუხედავად, რომ რაღაც გლობალური პრობლემები, რა თქმა უნდა, შორ მანძილზე, გრძელვადიან პერიოდში მართლა მნიშვნელოვანია. ამ არგუმენტს იმით შეეწინააღმდეგა ოპონენტი გუნდის წევრებმა, რომ მაგალითადო ერთსქესიანთა ქორწინებაო მიიღესო ზოგიერთ ევროპულ ქვეყანაშიო და ყველას არავალდებულებს, მაგრამ ეს იმით გავაბათი, ანუ ეს იყო მხოლოდ კონკრეტული მაგალითი კანონმდებლობასთან დაკავშირებით, მაგრამ ჩვენი მთავარი არგუმენტი ეხებოდა იმ პროექტებს, რომელიც საკმაოდ მაღალ ბიუჯეტიანია, ეს არის LIFE, იგივე პროექტი იმასთან გლობალურ დათბობასთან დაკავშირებით, ქვანახშირის საბადოებთან შეხებით და ასე შემდეგ. ასევე მათ ახსენეს პირველ არგუმენტთან დაკავშირებით, რომ ევროპის ქვეყნებს აქვთ ვეტოს უფლებაო და ეს
არგუმენტი შეიძლება რაღაც აზრს იყოს მოკლებული, იმიტომ რომ მათ ამ ვეტოს დადების მაგალითი არ მოიყვანეს. შესაბამისად, ეს არგუმენტი არ შეიძლება აღვიქვათ როგორც ძლიერი მაგალითი. ზოგადად თლიანი მათი მსჯელობა იყო მაგალითების გარეშე, რადგან მაგალითად მათ მოიყვანეს მაგალითი, ხო, მე გადავალ შემოგვიანებით დაუბრუნდები დემოგრაფიასთან დაკავშირებით, რა მაგალითი არ მოიყვანეს. მეორე არგუმენტი ეხებოდა უსაფრთხოებას და ეს იყო ჩვენი ყველაზე ძლიერი არგუმენტი კიბერუსაფრთხოებასთან დაკავშირებით, რომელიც პირველმა სპიკერმაც და მეორე სპიკერმაც ჯვარდინ დაკითხვის დროსაც უამრავჯერ ვახსენეთ, ცდილობით მიგვეთითებინა, მაგრამ ოპონენტი გუნდის წევრებმა თავი აარიდეს ამას. შესაბამისად, ამ პუნქტში ჩვენ გავიმარჯვეთ კიბერუსაფრთხოებასთან დაკავშირებით, ცდილობდით რომ რაიმე ეთქვა ამასთან დაკავშირებით, მაგრამ მათი მსჯელობა ამას არ ეხებოდა, მაგრამ თქვენს ტერორისტულ აქტებთან დაკავშირებით, რომ საქართველოს არაა საინტერესო, შემდეგ ჯვარდინ დაკითხვაში გამოჩნდა, რომ ისინი თვლიან, რომ საქართველოს საინტერესოა, მაგრამ არა ნაკლებად და ის იმიტომ, რომ ნაკლები ფართობი და მოსახლეობა გვაქვს, მაგრამ არ იციან იმის შესახებ, რომ როგორც სტატისტიკა მოიყვანა მეორე სპიკერმა, სხვა სკანდინავიურ ქვეყნებში, რომლებიც გამოირჩევიან ჩვენნაირი მოსახლეობითა და ჩვენნაირი ფართობით, რა თქმა უნდა, ეს ზუსტი ციფრები არაა, მაინც ხდებიან ტერორისტული საფრთხეების ქვეშ. მოკლედ პირველი მესამე არგუმენტი ეხებოდა დემოგრაფიას და აქ საკმაოდ საინტერესო შეჯახების არეალი გამოიკვეთა, როდესაც შევეხეთ ემიგრანტებისა და იმიგრანტების, ანუ ჩვენი მთავარი არგუმენტი იყო, რომ ძალიან ბევრი წავაო და არ დარჩება გენოფონდიო, არ დარჩება ის ადამიანი, რომელიც იმუშავებსო და შესაბამისად არ დარჩება ისეთი ადამიანი, რომელიც შეინარჩუნოს ქართულ თვითმყოფადობას და ღირებულებებსო, რადგან ყველა იქნება წასული, მაგრამ მათ თქვეს, რომ ემიგრანტებს ჩაანაცვლებენ იმიგრანტებსო, ემიგრანტები ჩაანაცვლებენ იმიგრანტებიო და მე ვფიქრობ, რომ ანუ ჩვენ ვფიქრობთ ასე უკვე ითქვა, რომ იმიგრანტები ჩვენს ტრადიციებს არ შეინარჩუნებენ, პირიქით შეუქმნიან ჩვენს ტრადიციებს პრობლემას და ამას ეწინააღმდება მათივე კონტრარგუმენტი ნიკო ნიკოლაძესთან დაკავშირებით, რომელიც ტრადიციებს ეხებოდა. მათ ტრადიციების შენახვა მნიშვნელოვანი ჩათვალეს, მაგრამ არ გაითვალისწინეს ფაქტი, რომ იმიგრანტები გენოფონდს არ შეგვინარჩუნებენ. და აქ მინდა მოვიყვანო ერთ-ერთი წიგნის მაგალითი, ალბათ დავრჩებით უკანასკნელ მოჰიკანად და ეს უკანასკნელი მოჰიკანები საქართველოში იქნებიან ის ბავშვები, რომლებიც მშობლების გარეშე გაიზრდებიან და ის მოხუცი ადამიანები, რომლებიც ვერავის გადაცემენ თავის ტრადიციებს. ასევე აქ მესამე არგუმენტთან დაკავშირებით საუბარი იყო თავიდან ემიგრანტებისა და იმიგრანტებისო და მეორე უარყოფილმა შემოიტანა ისევ იგივე თეზისი, ოღონდ ახალი ტერმინი დაამატა იმიგრაციის სალდო, დადებითი სალდო. უბრალოდ ეს არგუმენტი არ არის მყარი, იმიტომ რომ როგორც პირველ არგუმენტთან დაკავშირებით აღნიშნე, მათ მაგალითით არ გაამყარეს, რომელ ქვეყანაში მოხდა ევროკავშირის გაწევრიანების შემდეგ, როდესაც მიგრაციის სალდო იყო დადებითი. ასევე მათი კონტრარგუმენტი თავი იყო DCFTA, მაგრამ ჩვენ იმით გავაბათილეთ ეს არგუმენტი, მთავარი არგუმენტი იყო და მათი მსჯელობა ამასთან დაკავშირებით მიდიოდა, მაგრამ მათ არასწორად წაიყვანეს მსჯელობა, წავიდნენ ეკონომიკურ ფაქტორებზე და ეკონომიკური ფაქტორი არის ჩვენი მთავარი ღირებულება საგარეო საქმეთა სამინისტროს ეროვნულ ღირებულებასთან დაკავშირებით. უბრალოდ მათ რო წაიყვანათ, ჩამოეთვალათ ისეთი ღვინის ჯიშები, როგორიცაა უსახელაური და ეს მაიდენტიფიცირებელი იქნებოდა ჩვენი ქვეყნის მათ ჩამოთვალეს კივი, რომელიც კივი რაღაც საცვი თუ რაღაცეები უკაცრავად არ მახსოვს უბრალოდ, მაგრამ ის ნამდვილად არ არის ენდემური ჯიშები და ოპონენტთა შეცდომებს მიუყვები, რადგან ჯვარედინ დაკითხვის დროს გამოვლინდა უამრავი შეცდომა. პირველი იყო, რომ ენდემი ფაქტობრივად არასდროულად აქვს გაგებული და კივი მიაჩნიათ ქართულ ენდემურ ნივთად. ისინი დაგვეთანხმდნენ კრიტერიუმში და დეფინიციაში და მაინც შემოიტანეს თავის დეფინიცია, 15 წამი დაიმატოთ. DCFTA არასწორ კონტექსტში გამოიყენეს, რადგან ეკონომიკურ კონტექსტში არ უნდა განეხილოთ და უნდა წასულიყო მაიდენტიფიცირებელად და ეკონომიკა ჩათვალეს ეროვნულ ღირებულებას. სულ ეს იყო, მინდა ვთქვა, რომ ჩვენმა უნდა გაიმარჯვა იმის გამო, რომ ჩვენი მსჯელობა იყო მეტად საინტერესო, მეტად დამაჯერებელი და დასვენს გავაკეთებ ევროპასთან ინტეგრაციის საფრთხეს უქმნის ეროვნულ ღირებულებას. მადლობთ ყურადღებისთვის. მოგესალმებით. მე გახლავთ უარყოფილი მხარე. მოგესალმებით ამ სტრესაზოგადოება, ოპონენტი გუნდის წევრებო, საჯებო და ტაიმკიპერო. მე წარმოვადგენ უარყოფილი მხარის მესამე სპიკერს და დღევანდელი რეზოლუცია გახლავთ ევროპასთან ინტეგრაცია საფრთხეს უქმნის ეროვნულ ღირებულებებს. დეფინიცია არის სახელმწიფო და გაერთიანების პროცესი პოლიტიკური თანამეგობრობის შექმნის მიზნით და ჩვენი კრიტერიუმი არის ეროვნული იდენტობის დაცვა ევროპასთან ერთად. ესე იგი, ჩვენი ოპონენტი გუნდის პირველმა სპიკერმა შემოიტანა ესეც პირველი არგუმენტი, რაც შეეხებოდა სუვერენიტეტს და ჩვენმა პირველმა უარყოფილმა მხარემ, მე ვფიქრობ, ჩვენ ვფიქრობთ, რომ გავაბათილეთ ეს ერთნაირი სქესიანთა ქორწინებით მაგალითის მოყვანით, რადგანაც ერთნაირი სქესიანთა ქორწინება 9 ქვეყანაში არის დაშვებული და
და შეუძლიათ ასე ვთქვათ ჩვენ ნებასურულზეა სახელმწიფოს ნებასურულზეა ჩვენ მივიღებთ კანონს თუ არ მივიღებთ კანონს ასევე ისაუბრა გლობალურ პრობლემებზე და ჯვარედინი დაკითხვის დროსაც აღნიშნა დაგვეთანხმა რომ გლობალური პრობლემები საქართველოსაც ეხება და ამასთან კიდევ იმაშიც დაგვეთანხმდნენ და ისიც აღნიშნა ჩემი ჯგუფის წევრებმა რომ საქართველოს ევროკავშირს არ შეუძლია საქართველოს საშინაო საქმეებში ჩარევა და ყველა ის გადაწყვეტილება რაც საერთაშორისო იქნება საქართველოს ინტერესებიდან გამომდინარეც მოხდება. ამ ჯვარედინი დაკითხვის დროს ესეთი დაგვეთანხმდნენ იმაში რომ საქართველოს ასაც ეხება გლობალური პრობლემები, მან ასევე აღნიშნა ის რომ ჩვენი და ევროკავშირის დევიზები ემთხვევა ერთმანეთს რომ ძალა ერთობაშია და ერთიანობა მრავალფეროვნებაშია. ასევე ჩვენ მინდა შეგახსენოთ რომ ჩვენი ყველა წყარო იყო ძალიან არგუმენტირებული და ყველა იყო ისეთი ორგანიზაციების ისეთი წყაროები, რომელიცაა NDI და მათ მოგვიყვანეს ვიკიპედიიდან მაგალითები, სადაც დამეთანხმებით რომ შეგვიძლია ნებისმიერ ჩვენთანაც არასანდო ინფორმაციის გავრცელება. ასევე მინდა აღვნიშნო ის რომ ვერ გააბათილეს ჩვენი არგუმენტი ლისაბონის ხელშეკრულებასთან დაკავშირებით, რომელიც მოიცავდა ევროკავშირი პატივსცემს თავის კულტურულ და ლინგვისტურ მრავალფეროვნებას და ყველაფრის გაკეთებას ევროპული კულტურული მემკვიდრეობის შესანარჩუნებლად და დამეთანხმებით რომ ვერანაირად ვერ შეეჯახნენ ამ არგუმენტს. შემდეგ იყო ტერორიზმთან დაკავშირებით და ამაშიც დაგვეთანხმდნენ რომ ზუსტად არ იციან ტერორისტული საფრთხე არის თუ არა საქართველო და ასევე აღნიშნეს ისიც რომ ტერორისტებისთვის მნიშვნელოვანია მაქსიმალურად მაღალი ზარალის მოტანა. კიდევ ასევე აღნიშნეთ ჩვენ ჯგუფის წევრებმა აღნიშნეს ისიც რომ თუ საქართველოს რაიმე არ მოეწონება ამ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით 4 ქვეყნის შედეგების შედეგად შეუძლია არ მიიღონ ეს რეზოლუცია. ასევე აღნიშნეთ ენასთან დაკავშირებით მოიყვანეს ირლანდიის და ბელგიის მაგალითი, რომელიც ვფიქრობ პოლონეთის მაგალითი, რომელიც ვფიქრობ რომ გავაბათილეთ იმით რომ ევროკავშირის წევრ 28 ქვეყნიდან 24 ენაზე ითარგმნება ნებისმიერი გადაწყვეტილება, ეს ხელშეკრულებით სახე იქნება სხდომებზე და ასევე ისიც აღნიშნეს რომ იმის შემდეგ ემიგრანტებთან დაკავშირებით აღნიშნეთ ისიც რომ წელიწადში 2014-2017 წლის მონაცემებით წელიწადში 646 მილიონი ამერიკული შეერთებული შტატების დოლარი შემოვიდა ჩვენს ბიუჯეტში. ვფიქრობ რომ ჩემი ჯგუფის წევრებმა და მე შევკრიბეთ ეს ყველაფერი და გავაბათილეთ მათი არგუმენტები და ასე იგი კიდე მინდა იმასთან დაკავშირებით რომ ირლანდია არ იყო ესე იგი ირლანდია არ არის მაგალითი, ანუ ირლანდია არ იყო დამაკმაყოფილი მაგალითი და ასევე ირლანდიასთან დაკავშირებით თვითონ არ იცოდა განმარტება იმასთან დაკავშირებით რომ რა ხდებოდა ირლანდიაში და კონკრეტული მაგალითის მოყოლით პასუხს არის და თავი. მადლობა ყურადღებისთვის. ვფიქრობ ჩვენ გავაბათილეთ მათი არგუმენტები.